მოგესალმებით. მე ცხრი არხის ეთერშია ტოკშოუ დიალოგი. მე სიროშა ანტონიანი ვარ და დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა ვაქცინაცია. რა არის ვაქცინა, რისგან გვიცავს ის და რატომ არის მნიშვნელოვანი აცრა? მოწვეულ სტუმრებთან ერთად ასევე განვიხილავთ, როდის უნდა გავიკეთოთ ესა თუ ის აცრა, როდის არის უკუნაჩვენები ვაქცინაცია და მართებულია თუ არა ის მოსაზრებები, რომელიც გავრცელებულია ზუსტად ამ ვაქცინაციის შესახებ. თემაზე სასაუბროთ დღევანდელი გადაცემის სტუმრები იქნებიან თამთა ხუციშვილი, საქართველოს გაეროს ასოციაციის პროგრამის მენეჯერი და ზურაბ, საქართველოს გაეროს ასოციაციის საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროექტების კოორდინატორი და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტი. მოგესალმებით ქალბატონო თამთა ბატონო ზურაბ, პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ამდაგვარი მნიშვნელოვანი და სასარგებლო ინფორმაციის გაზიარებისთვის. ჩემი პირველი კითხვა ბატონო ზურაბ თქვენთან ზუსტად ამ ვაქცინაციის მნიშვნელობას შეეხება, რამდენად მნიშვნელოვანია აცრა და რისგან გვიცავს ვაქცინა? მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მეორე რიგში გილოცავთ ეთერში დაბრუნებას და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ აი ამ საკითხს უთმობთ ეთერს. იმიტომ რომ ვაქცინაცია ყოველთვის მნიშვნელოვანია და მუდმივად უნდა შევახსენოთ ჩვენს მოსახლეობას იმ სარგებლის შესახებ, რომელიც შეიძლება რომ ვაქცინაციას ანახლდეს. ამ შეკითხვაზე შემიძლია გიპასუხოთ ის, რომ ამ წუთას რა არის ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანი. პირველ რიგში ეს არის ის ინფექციები, რომელიც დღეს გვაწუხებს და ახლა გვაქვს ჩვენ სასუნთქი სისტემის ინფექციების დაწყების პერიოდი, როცა უკვე გრიპის ვირუსი შემოვიდა ქვეყანაში, კოვიდი ისევ ცირკულირებს, ამიტომ მაღალი რისკის ჯგუფებისთვის ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. კოვიდის შემთხვევაში ეს არის 50 წელს გადაცილებული მოსახლეობა და ის მოსახლეობა, რომელსაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემები, სხვადასხვა ქრონიკული დაავადება, სხვა ნებისმიერი ჯანმრთელობის გამოწვევა და გრიპის შემთხვევაში ძალიან უნდა მოუფრთხილდეთ ბავშვებს. ისინი წარმოადგენენ განსაკუთრებით მაღალი რისკის ჯგუფებს. ასევე ექიმები, პედაგოგები, ანუ ის ადამიანები, ვისაც ყველაზე ხშირი შეხება აქვს საზოგადოების ფართო ჯგუფებთან და ჩვენ შეგვიძლია რომ მიმართოთ ვაქცინაციის პუნქტებს და ჩავიტაროთ ეს ვაქცინაცია მაღალი რისკის ჯგუფებისთვის, ის სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსებადია. და კიდევ ერთხელ უნდა გავიაზროთ ის შედეგები, რაც შეიძლება ამან გამოიწვიოს. ეს არის რისკების შემცირება რეალურად ის, რომ ძიმე გართულებებისგან ჩვენ თავი ავირიდოთ. ქვენ რას გვეტყვით ქალბატონო თამთა? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და მეც გილოცავთ ეთერში დაბრუნებას. აქვე გამოეხმაურები ზურას კომენტარს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გავაგრძელოთ საუბარი ვაქცინაციის მნიშვნელობაზე. ის რაც ხდება ამ ეტაპისთვის განწყობების საზოგადოებაში არის ის, რომ კოვიდი დასრულდა, პანდემია დასრულდა და რაღაცნაირად ცოტა მოვეშვით. ამაზე ძალიან ბევრ საუბრობენ უშუალოდ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ სამოქალაქო საზოგადოებამაც საუბროს ამაზე, იმ ორგანიზაციებმა, რომლებიც უშუალოდ ვმუშაობთ აუდიტორიასთან, ანუ მოსახლეობასთან. შესაბამისად, ჩვენი ორგანიზაცია უკვე მეორე წელი აქტიურად ატარებს საინფორმაციო კამპანიას საზოგადოებრივი ჯანმრთელობის საკითხებზე და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მარტივი ენით მივაწოდოთ მოსახლეობას ინფორმაცია, თუ რატომ არის იმუნიზაცია და ზოგადად ვაქცინაცია მნიშვნელოვანი. მიუხედავად, როგორც ზურაბ ახსენა, მიუხედავად იმისა, რომ ეს რაღაც აქტუალურობა თითქოს დაკარგა პანდემიამ, განსაკუთრებით იმ პოლიტეკონომიკური კრიზისების ფონზე, რაც ხდება მსოფლიოში, სამეზობლოში და ასე შემდეგ, კოვიდი არ საწასულა, ჯანმრთელობის გამოწვევები ძალიან მაღალია საქართველოში და მნიშვნელოვანია, რომ ამაზე გავაგრძელოთ მუშაობა, რაც გულისხმობს საზოგადოების უწყვეტ ინფორმირებას. აცრის ვადებსაც აქვს მნიშვნელობა და იმასაც, როდის შეიძლება იყოს უკუჩვენება. აი ეს საკითხიც რომ განვიმარტოთ მეცხრე არხის მაყურებელს. ვადებში გაჩნი რას ვიგულისხმობთ, ხო? ეს არის ხოლმე ის შეკითხვა, რომელიც ასევე ხშირად აწუხებს ხოლმე მოსახლეობას აი ამ შეხვედრების დროს, კი ბატონო. ანუ პირველი ყველაზე ისეთი ფართოდ გავრცელებადი საკითხი, რომელიც იყო რამდენიმე თვის წინ, ეს იყო გაუვიდა თუ არა ამ ვაქცინებს ვადა, თუ ეს იგულისხმობთ ამ შეკითხვის ქვეშ. და ეს უნდა განმარტოთ მოკლედ, ანუ რა მოხდა და რა მდგომარეობა ჰქონდა იმ პერიოდისთვის. ვაქცინები, რომელიც პირველ ეტაპზე იქნა ნაწარმოები, მას ვადა განუსაზღვრა თავად წარმოებელმა და დაწერა ის მინიმალური ვადა, სადაც იღებდა მაქსიმალურ გარანტიას. თუმცა შემდგომში უკვე ვადების გადახედვა ხდება იმის მიხედვით, შენახვის პირობებთან მიმართებაში შეიცვალა თუ არა ამ ვადის გასვლის შემდეგ
რამე ვაქცინის ეფექტურობაში და თუ არ შეიცვლება ამ შემთხვევაში უკვე მარეგულირებელი ხელახლა განსაზღვრავს ხოლმე ამ ვაღდას და რიგ შემთხვევებში ეს ხდება ხოლმე განხანგრძლივება. ამიტომ რაღაცა წარმოების ვაქცინებს, რომლებსაც თავდაპირველად წარმოებლის მიერ ჰქონდა ზედ დატანილი ვადა, შემდგომში უკვე იყო განხანგრძლივებული მარეგულირებლის მხრიდან და ამის შესახებ ინფორმაციის მიწოდება უკვე შეეძლო თვითონ ვაქცინაციის პუნქტში დასაქმებულ ადამიანებს. აი ეს იყო ის საკითხი, რამაც გამოიწვია ნებათალღელვა ერთ იმ გარკვეულ პერიოდში მოსახლეობაში. თუმცა არც ერთ ეტაპზე საქართველოში ჩვენ არ ქონია ვადაგასული ვაქცინა და ეს არის ტექნიკურად, ეს არის შეუძლებელი, ანუ ეს ძალიან ისეთი სტრუქტურირებული სისტემა, რომელიც ძალიან დიდი ხანია ქვეყანაში აწყობილია და სულ ვამბობდი ხოლმე, რომ ერთ-ერთი ისეთი ინსტიტუცია და სისტემა, რომელიც ამ ქვეყანაში კარგად არის აწყობილი და 90-იანი წლებიდანვე იყო აწყობილი და მუშაობდა, სწორედ აი ეს ვაქცინაციის სისტემა იყო, ეს ცივი ჯაჭვის სისტემა, რომელიც საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით აიწყო საქართველოში ვაქცინის შემოტანიდან ამბულატორიებამდე მიტანის, აი ეს მთელი რგოლი რაც არის. და აი იმდენი ტიპის კონტროლის მექანიზმია შუალედში ჩადებული, რომ ასეთი რაღაცები ფაქტობრივად არ ხდება. ამიტომ ეს იყო ცოტა გადაჭარბებული შიშები, რომელიც იყო გამოწვეული უბრალოდ ინფორმაციის არ ქონით. სავარაუდოდ აცრის დროს უკუჩვენება გახდა ზუსტად ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ სამცხე ჯავახეთში ზოგადად ძალიან დაბალია, როგორც ვიცით, ვაქცინირებულთა რაოდენობა. რა არის საჭირო იმისთვის, რომ ნიჰილისტური განწყობა მოქალაქ მოსახლეობაში აღარ იყოს ან დაბალ დონეზე იყოს? ამ კითხვით ორივეს მოგმართავთ. ქალბატონოთ, ამთა დავიწყოთ თქვენით. მადლობა, ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა და ნამდვილად ვერ ავარიდებთ ამ შეკითხვას თავს. მოგეხსენებათ, რომ იყო შემთხვევა, რომელმაც განსაკუთრებით გამოიწვია საზოგადოებაში უნდობლობა, ეს როდესაც ეხებოდა სწორედ ამ გარდაცვლილ მედას, რომელიც ასტრაზენეკას ვაქცინის შემდგომ მოკლედ დადგა ეს ფაქტი. რა თქმა უნდა, ადამიანებს აქვთ ეს კითხვები, სკეპტიკური დამოკიდებულება და ნიჰილიზმი, როგორც თქვენ თქვით, და როგორ უნდა, ესე ვთქვათ, ვებრძოლოთ ნიჰილისტურ დამოკიდებულებას? ეს არის მაქსიმალური ინფორმირება. რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის, როგორც ვახსენე, საინფორმაციო კამპანია უშუალოდ სოფლებში, უშუალოდ მოსახლეობასთან, ანუ ადამიანებთან, რომლებიც არიან მოშორებით მცხოვრები ურბანული ცენტრებისგან, ანუ ქალაქებისგან. მიუხედავად იმისა, რომ უამრავი ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები, სახელმწიფო უწყებები მუშაობენ საინფორმაციო კუთხით, მედია საშუალებები ამზადებენ მასალებს და უწყვეტ რეჟიმში პრინციპში მაინც ხდება მიწოდება, მიუხედავად ამისა, ადამიანებს მაინც აქვთ ძალიან ბევრი შეკითხვა, რომელზეც ჭირდებათ პასუხები იმისთვის, რომ მიიღონ ინფორმირებული გადაწყვეტილება, აიცრან თუ არა, ან აცრან თუ არა ოჯახის ის წევრები, რომლებიც მიეკუთვნებიან რისკ ჯგუფს. იმიტომ რომ აი ეს შიშები, რომელსაც დამატებით ემატება დეზინფორმაციული ნარატივები, რომლებიც ძალიან სწრაფად ვრცელდება და განსაკუთრებით სამიზნეს წარმოადგენს, სწორედაც COVID ვაქცინები უკვე რამდენი ხანია იმ დღიდან, როდესაც დაიწყო ვაქცინაცია საქართველოში, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ადამიანები, რომლებიც მარტივად, არა სამედიცინო ენით, არამედ ძალიან მარტივად მიაწვდიან მოსახლეობას ინფორმაციას, თუ როგორ მუშაობს ვაქცინა, რატომ არის მნიშვნელოვანი ვაქცინაცია, რა მოლოდინები უნდა ქონდეს ვაქცინაციისგან. აი მაგალითად, ზურა, როდესაც უხსნის მოსახლეობას, აუდიტორიას, ვაქცინა როგორ მუშაობს, ძალიან მარტივი ენით უკეთებს პრაქტიკულ მაგალითებზე, აკავშირებს პრაქტიკულ მაგალითებს, რომელიც ფაქტობრივად მათ აძლევთ შესაძლებლობას, რომ დასვან ის კითხვები, რომლებიც უშუალოდ მათ აწუხებთ, თუნდაც იგივე თამდევ ჯანმრთელობის გამოწვევებზე, რომლის გამოც იკავებენ თავს. შესაბამისად, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ძალიან მარტივი ენით უწყვეტ რეჟიმში, რაც შეიძლება კომპლექსურად მივაწოდოთ ინფორმაცია, იქნება ეს ტელევიზია, პირისპირ შეხვედრები, ადამიანები, რომლებიც თავად არიან სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, მათ შორის სოფლის ექიმი თუ ასე შემდეგ. აი ამას ვცდილობთ ჩვენ რომ გავაკეთოთ და ამის ფარგლებში 8 რეგიონის 43-მდე სოფელში ვახორციელებთ აი ამ საინფორმაციო კამპანიას უშუალოდ მოსახლეობასთან. ხშირად ჩვენი შეხვედრები თვითონ მოსახლეობის რომელიმე მეზობლის ეზოშიც ტარდება, სადაც უფრო შინაურულად იგრძნობენ თავს.
დიდი მადლობა. თქვენც რომ განუმარტოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. ხო, ეს ანუ რა თქმა უნდა შინ არში აკვერშიბალ ჩვენ არ აგვაქვს ექსპერტიზის პასუხები, ამიტომ არა ეთიკური იქნება ჩემი მხრიდან რაღაცა ტიპის შეფასებების გაკეთება, უბრალოდ აღნიშნავ ფაქტს, რომ ეს იყო ფაქტი, რომ მას კიბატონო ნამდვილად გამოიწვია ვნებათა ღელვა და სკეპტიკური დამოკიდებულება, თუმცა ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ვაქცინაცია არ დაწყებულა, ეხლა არ დაწყებულა COVID ვაქცინაციით, ის უკვე მრავალი წელია არსებობს და ამან მოგვიტანა ის ხელშესახები შედეგი, რასაც დღეს ხედავთ და ეს შედეგები ძალიან თვალსაჩინოა ხოლმე ამ შეხვედრების დროს, იმიტომ რომ იქ სხვადასხვა ასაკის ადამიანები ეცრებიან და დაავადებები, რომლებსაც საუბრობთ და რომლებსაც ვახსენებთ, რიგი დაავადებები არის უფროსი ასაკის ადამიანებისთვის ძალიან ახლობელი, ხშირ შემთხვევაში რაღაცა ტრაგედიებთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ეს ყოველდღიურობა იყო ჩვენს ოჯახებში უფროსთაობის ადამიანებისთვის, მაგრამ ახალგაზრდებმა საერთოდ არ იციან, ანუ არც გაუგიათ. ეს მეტწილად, რა თქმა უნდა, ვაქცინაციის დამსახურება. ამიტომ ხა ამ შემთხვევაში ჩვენ მარტო COVID საწინააღმდეგო ვაქცინებზე არ ვაკეთებთ აქცენტს ჩვენ იმ თემის გარშემო, რომელიც აქტუალურია ხოლმე იმ კონკრეტულ რეგიონში, კონკრეტულ თემში, კონკრეტულ სოფელში, სადაც ჩავდივართ, მიხედვით ხოლმე იმ ყველა დაავადებას, რომელიც მათთვის მნიშვნელოვანია და პრევენციის გზებს, მათ შორის, რა თქმა უნდა, ვაქცინაციასაც და რასაკვირველია, ჩვენ გვერდს ვერ ვუვლით და არ ვუვლით იმ კალენდარულ ვაქცინებს, რომლებსაც იკეთებენ ბავშვები და ასევე ის ვაქცინები, რომლებიც კალენდარული არ არის, მაგრამ არის ხელმისაწვდომი და ჩვენ შეგვიძლია რომ ამ ვაქცინებით რაღაცა კონკრეტული სარგებელი ვნახოთ. და აი ამ ვაქცინებზე ჩვენ ბევრს საუბრობთ ხოლმე. ერთადერთი ჩვენი რეცეპტი არის ის, ჩვენ ვცდილობთ რომ ადამიანებს მივაწოდოთ ინფორმაცია, მოუსმინოთ, გავიგოთ მათი შეკითხვები, ამ შეკითხვებზე გავსეთ პასუხები, რომ თვითონ მიიღოს ის გადაწყვეტილება, რომელიც იქნება მისთვის და მისი ოჯახის წევრებისთვის და გარშემოყოფებისთვის სასარგებლო. ვაქცინირებულთა მცირე რაოდენობა გახდა ალბათ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც ჩვენს რეგიონში სოფლად მცხოვრებ მოსახლეობაში გახვედით, დაიწყეთ პროექტი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და შეხვედრებს მართავთ, როგორც ვიცით, და გვაინტერესებს, როგორ შეაფასებთ აი ამ უკუკავშირს. მადლობა. აი როგორც რომ ახსენა, ჩვენ უსმენთ მართლა აუდიტორიას და ვცდილობთ რომ დავაკვირდეთ მათ უკუკავშირს, მათ ჩართულობას და შესაბამისად მოვარგოთ აუდიტორიის საჭიროებებს. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ ვმუშაობთ ადგილობრივ სამოქალაქო აქტივისტებთან, ავტორიტეტულ ეგრეთ წოდებულ მულტიპლიკატორებთან, ანუ ადამიანებთან, რომლებიც თავის თემში უკვე მუშაობენ, არიან სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, ან არიან მაგალითად გადაწყვეტილების მიღები პირები, სკოლის წარმომადგენლები, ადამიანები, რომლებსაც ენდობიან საკუთარი თემის წარმომადგენლები. მათ ჯანდაცვის ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის მხარდაჭერით შევთავაზეთ დასაწყისშივე გადასამზადებელი ტრენერთა ტრენინგი, უფრო სწორად მულტიპლიკატორთა ტრენინგი, და ამის შემდგომ დავიწყეთ უკვე გასვლა სოფლებში. და პირველი უკუკავშირი სწორედაც ამ ადამიანებისგან მივიღეთ, რამდენად მოიცავდა ჩვენი საინფორმაციო შეხვედრა იმ საკვანძო საკითხებს, რომელიც მნიშვნელოვანი იყო რა საზოგადოებისთვის მიგვეწოდებინა. ახლა საინტერესოა, რა არის ეს თემები, რომელზეც ვესაუბრებით, ხომ? ეს არის უშუალოდ საზოგადოებრივი ჯანდაცვა, ეს არის დეზინფორმაცია, მითები და ჭეშმარიტებაზე დაფუძნებული, ანუ მტკიცებულებაზე დაფუძნებული ფაქტები, და მესამე, როგორი უნდა იყოს კომუნიკაცია საზოგადოებასთან, რა არის ნასწავლი გაკვეთილები პანდემიის დროს, რაც ვისწავლეთ, და როგორ უნდა გადავცეთ ინფორმაცია იმ ადამიანებს, ვისაც არა აქვთ, მაგრამ უნდათ რომ მიიღონ ინფორმაცია. უშუალოდ სოფლებში შეხვედრებისასაც დასაწყისიდანვე დავიწყოთ უკუკავშირის მოგროვება და ძირითადად რაც ასე ვთქვათ, მოვაგროვეთ უკუკავშირები, არის ის, რომ არის ძალიან ინფორმაციული და პრაქტიკული, ბევრად უფრო მარტივად აღიქვეს და გაიგეს ზოგადად რას ნიშნავს ვაქცინა, რატომ არის მნიშვნელოვანი ვაქცინების საკითხი იმისთვის, რომ ბოლოს და ბოლოს დავამარცხოთ პანდემია, და უკუკავშირი ასევე არის ის, რომ რა კარგი იქნებოდა, რომ აი ესეთი ტიპის შეხვედრები ყველგან ტარდებოდეს და ჩატარებულიყო ბევრად უფრო ადრე
სანამ უფრო დიდ მასშტაბს სანამ მასშტაბურად დაიწყება და ვაქცინაცია. Ну, ბუნებრივია, ხა ეს ამას თავისი გამოწვევები აქვს, იყო თუ არა ამისთვის მზაობა, რესურსები, ასე შემდეგ, თუმცა უკავშირი ცალსახად არის ის, როდესაც ადამიანები მიდიან და ტოვებენ შეხვედრას, ანუ ვასრულებ შეხვედრას და ბუნებიან სახლში, მიდიან კონკრეტული კითხვებზე პასუხით, რომელიც მათ აწუხებთ. Და ჩვენი საკითხები არ ფარავს მხოლოდ COVID-ის ვაქცინებს, არამედ ეს ეხება ასევე B ჰეპატიტის ვაქცინაციას, ადამიანის პაპილომავირუსის ვაქცინას, რომელიც ასევე ხელმისაწვდომია მოზარდი გოგონებისთვის და ფაქტობრივად რაღაცა შეიარაღებულები მიდიან. მშობლები, ბებიები, ბაბუები, ადამიანები, ვისაც ყავთ ოჯახში, ადამიანები, რომელსაც ასევე რომლებიც წარმოადგენენ აღნიშნული ვაქცინების სამიზნე აუდიტორიას. უკვე მზაპასუხებით, როგორ? ხო, რომელიც აღნიშნულოვანია, რომ როგორც წაგან ვახსენეთ, ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღონ. ბუნებრივია, ჩვენ არავის არ ვაძალებთ, რომ ვაქცინაცია ის შეუძლებელია ვიღაცის ნებაზე გავლენა მოახდინო, მაგრამ ის, რომ ამ ადამიანს ჰქონდა შეკითხვები და ამ შეკითხვებზე პასუხები მიიღო, ფაქტობრივად არის წინგადაზგუნული ნაბიჯი, რომ ის შემდეგ მივიდეს და გაიკეთოს ვაქცინა. დიდი მადლობა. გისმენთ ბატონო ზურაბ, თქვენ როგორ შეაფასებთ აი ამ პროექტის მიმდინარეობას, თუნდაც უკავშირს? ჩემთვის ორ მაგათ საინტერესო არის აი ეს პროექტი, ჯერ კიდევ დაწყებული გასულ წელს, როცა ჯანდაცვის სოფლი ორგანიზაციასთან ერთად ჩვენ დავიწყეთ ვაქცინაციის კამპანია, აქტიურ ვაქცინაციასთან ერთად. ანუ ჩვენთან ერთად მობილური ჯგუფებიც იყვნენ ვაქცინაციის და იმ პერიოდში COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინებიც კეთდებოდა. რამდენიმე ფაქტორი შემიძლია გამოყო. პირველ რიგში ეს არის პერსონალური ფაქტორები, რომ პირველად მომეცა საშუალება მე პირადად და ჩემს კოლეგებსაც, რომ მართლა აღმოგეჩნინა მთელი საქართველო, შემოვიარეთ, აღმოგეჩნეთ უამრავი საინტერესო ადამიანი, საინტერესო ადგილი და ის მრავალფეროვნება, რომელიც არის დამახასიათებელი ჩვენი ქვეყნისთვის, ეს კიდევ ერთხელ ნახე და ძალიან მომწონს და ძალიან მიხარია. ეს არის საინტერესო ადამიანების სავსე ქვეყანა, სადაც რაღაცა კონკრეტული გამოწვევები ვნახეთ. სადღაც ინფორმაცია საერთოდ არ არის, სადღაც არასწორი ინფორმაცია, სადღაც ჭარბობს ეს დეზინფორმაციული ნარატივები. როგორც თამთა აღნიშნა, ჩვენ ეს კონკრეტულ მითითებებს ადამიანებს არ ვაძლევთ, ჩვენ ვცდილობთ, რომ მათ გადაწყვეტილების მიღებაში დავეხმაროთ, რომ ეს ყველაფერი არის ნებაყოფლობითი, ხო, ვერავინ ვერ დაგაძალებს ესეთი ვაქცინის გაკეთებას, ბუნებრივია. და თან ჩვენ არ მოვიცათ ხოლმე ვაქცინაციის საკითხი, ჩვენ საუბრობთ პრევენციის სხვა საშუალებებზე, როგორც არის ჰიგიენა, როგორც არის გარემოს მოწესრიგება, როგორც არის სანიტარი საკითხები და ასე შემდეგ. უკავშირი მაშინაც კარგი იყო გასულ წელსაც, როცა აი ყველაზე კრიტიკულ მომენტში ვაკეთებდით ასეთი ტიპის შეხვედრებს და ახლა კიდევ უფრო, იმიტომ რომ სინამდვილეში რეალობა რა არის, ხო, არც ერთ ადამიანს არ უნდა რომ ის ავად გახდეს და არც ერთ ადამიანს არ უნდა რომ მისი ოჯახის წევრი და საყვარელი ადამიანი იყოს ავად და მას უნდა ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ ამისგან თავი დაიცვას. ჩვენ ვცდილობთ რომ ეს გზები დავანახოთ, როგორ შეიძლება გააკეთდეს ალტერნატივებით და სხვადასხვა საშუალებით. უღრმესი მადლობა. დასასრულს რომ შევაჯამოთ, იმიტომ რომ ჩვენს გვაინტერესებს და ლოგიკურია ყველას გვაინტერესებს, როგორია თქვენი სამომავლო გეგმები კონკრეტულად სამცხე ჯავახეთთან დაკავშირებით და აი რას ურჩევდით მოსახლეობას აქაურ მაცხოვრებელს? გაეროს ასოციაციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელზეც ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას, ეს არის საზოგადოებრივი ჯანდაცვა. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს გეგმები, რომ ამ მიმართულებით გავაგრძელოთ მუშაობა. ეხლა ამ დღეებში, დღეს მაგალითად ადიგენის მუნიციპალიტეტში ქონდა შეხვედრები, შაბათკვირას ასევე გრძელდება შეხვედრები და მოვიცავთ ჯავახეთის სოფლებსაც. და სამომავლოდ ისევ ვაპირებთ, რომ ვიმუშაოთ ამ მიმართულებით, ოღონდ უფრო მეტად ვაპირებთ, რომ ვიმუშაოთ სწორედ მოსახლეობის ინფორმირებაზე. ჯანდაცვის სხვადასხვა საკითხების მიმართულებით, არა მხოლოდ COVID ვაქცინების, არამედ ზოგადად საზოგადოებრივი ჯანდაცვის თემებზე. აი, მადლობა დიდი. რას ურჩევდით ბატონო ზურაბ სამცხე ჯავახეთის მოსახლეობას? სამცხე ჯავახეთის მოსახლეობის მიმართ მე მაქვს ცოტა სუბიექტური დამოკიდებულება, იმიტომ რომ მე მრავალი წლის განმავლობაში აქ მუშაობდი. მუშაობდი და თანამშრომლობდი ბევრ ორგანიზაციასთან და ნუ ყველაზე მეტი დრო გატარებული მაქვს საბავშვო ბაღებში, იმიტომ რომ მათ ვეხმარებოდი ხოლმე სხვადასხვა საზოგადოებრივი ჯანდაცვითი ღონისძიებების დანერგვაში, რაც შეეხებოდა ჰიგიენას, თავის მოვლას ბავშვების
სანიტარულ ნორმებს და ასე შემდეგ. ჩემი რჩევა არის ის, რომ უბრალოდ ეს გამოცდილება არ დავივიწყო და დავამატოთ და დავაშენოთ ის ახალი ცოდნა და გამოცდილება, რომელიც შეგძინა COVID-19-ის პანდემია. მართალია, ეს იყო მძიმე გამოცდილება, თუმცა ამან გარკვეული გაკვეთილები ჩვენ უკვე მოგცა. და მე ყოველთვის, ანუ ძალიან ხშირად მომყავს ხოლმე მაგალითად სხვა რეგიონებში ის გამოცდილება, რომელიც უკვე დაგროვდა სამცხე-ჯავახეთის რეგიონში, თუნდაც აი იმ სკოლამდელი განათლების დაწესებულებებში, რომელიც ვახსენე, იმიტომ რომ აი ამ თვალსაზრისით, რაც შეეხებოდა დაავადებებს, პრევენციას, თავისმოვლას, ჰიგიენას და სანიტარიას, ძალიან ბევრი წელი მუშაობდით და ის საბავშვო ბაღები თუნდაც, ან თუნდაც ბაღთა გაერთიანება, ან მუნიციპალიტეტი და ასე შემდეგ, ბევრად უფრო წინ არის დასული და ბევრი აქვთ მათ გასაზიარებელი სხვებისთვისაც. და სულაც არის ხოლმე ჩემი სურვილი, რომ ეს ხალხი ჩვენ შეგვიძლია წავიყვანოთ და სხვა რეგიონებში ვანახოთ, რა ხდება აქაურ საბავშვო ბაღებში და რა ხდება იქ. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა მზად დაგხვდა პანდემიისთვის, იმიტომ რომ ის საფეხურები, რომელსაც მანამდე აქ გავდიოდი ჩვენ ერთობლივად, აღმოჩნდა, რომ ეს იყო მოსამზადებელი ეტაპი ასეთი კრიზისული მდგომარეობისთვის. და ჩემი სურვილი ისევ ის იქნება, რომ ასე გააგრძელონ. გააგრძელონ იმ შემართებითა და მოტივაციით, როგორც აქამდე მუშაობდნენ აი ეს ადამიანები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მე ასეთი საინტერესო საუბრისთვის. მე ცხრახის მაყურებელს შევახსენებ, რომ ეთერში იყო ტოკ-შოუ დიალოგი, ხოლო დღევანდელი გადაცემის თემა გახდათ ვაქცინაცია და მისი მნიშვნელობა. აცრის საჭიროების შესახებ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ საქართველოს გაეროს ასოციაციის პროგრამის მენეჯერი თამთახუციშვილი და საქართველოს გაეროს ასოციაციის საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროექტების კოორდინატორი, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტი ზურაბ ახანიშვილი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ეს იყო ტოკ-შოუ დიალოგი. მე სირუშო ანტონიანი ვარ. ნახვამდის.